ებულ ადამიანს ხედავ. აბა ლობიოს. დიდ მადლობას მოგახსენებ იმ ერთგულებისა და თავდადებისათვის, რასაც მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენგან გზნობდით. აბა ლუსტორეთ. 15 ივნისს ჩვენ გვეკმაოთ გამარჯვებას. გამარჯვებას მთელი ქვეყნის მასშტაბით. და ეს გამარჯვება თქვენი იქნება. მიღებული ძალაუფლება თქვენს კეთილდღეობას მოხმარდება. ჩვენ ყველა ერთად უნდა შევქმნათ ეს დღე, რადგან ჩვენი ხელისუფლება ხალხის ხელისუფლება და თითეული თქვენთაგანის ხელისუფლება. ჩვენი არჩევა თქვენი არჩევანიცაა. ეს ნამდვილი ბრძოლაა. ამ ბრძოლაში ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით. მხოლოდ ერთად დგომით მივალთ საბოლოო გამარჯვებამდე.